მოსახლეობის აჯანყების სკოლას აქვს ცენტრალური გათბობის სისტემა, რომელიც მუშაობს შეშაზე, შეშას მომარაგებული გვაქვს და ეს სისტემა გამართულად მუშაობს, ასე რომ ხარვეზები გათბობის მხრივ არ აგვაქვს, წვება ყველა კლასი, ყველა კაბინეტი. გვაქვს ცენტრალური გათბობა, ყველა კლასი წვება სათანადოდ. ასე რომ სასწავლო პროცესს ხელს აღვნიშნის გარეთ სიცილი. წელში კი დამონტაჟდა გათბობა, მაგრამ ნუ რაღაც ხარვეზებით იყო, მაშინ ანტიფრიზი არ იყო ჩასმული და ფაქტიურად მწყობრიდან არის გამოსული ეს გათბობა და სანამ მისი რეაბილიტაცია მოხდება, რა თქმა უნდა, ხელფეხჩაღშლილები არა ვართ, გვაქვს უმელები, გვაქვს შეშა საკმარისი კი არა და ყოველ წელს ვთქვათ იმდენს ვყიდულობთ, რომ შემდეგი წლისთვის აუცილებლად რაღაც გრჩება ხოლმე. ყველა კლასში შეგიძლიათ შეხვიდეთ, ნახოთ, შეშა ყველგან არის, რომელი ყველგან და ყველგან ანთია. გამიგეთ.